მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი გადელია და დღეს მინდა ისევ შევასრულო თხოვნა და თხოვნა იყო სიმღერაზე სიყვარულმა, ეს არის გიორგი ტიგინაშვილის სიმღერა. ეს 4 აკორდი. პირველი აკორდი გვაქვს დო მაჟორი, ანუ C, პირველში მეორე სიმი, მეორეში მეოთხე და მესამეში მეხუთე სიმი. შემდეგი აკორდი სოლ მაჟორი, ანუ მეორე ლაჩი მეხუთე სიმი, მესამეში მეექვსე, მეორე და პირველი. შემდგომ ლა მინორი, პირველში მეორე სიმი, მეორეში მესამე და მეოთხე სიმი. შემდეგ ფა მაჟორი, პირველში ბარე, ექვსე სიმით. მეორეში მესამე, მესამეში მეოთხე და მეხუთე. ეხლა რა შეიძლება მარჯვენა ხელს დავყევ, ნელა გაჩვენებთ. ორი ჩაკრა, ორი ამოკრა, ჩაკრა ამოკრა შემდგომ. ერთი და იგივე მეორდება, არაფერი არ იცვლება. C სიყვარულმა იცის დღე და სოლ მაჟორი. სიყვარულ ლა მინორი უკვე. სიყვარულმა იცის ხამე. სიყვარული მე არ ვიცი. ჯერა შემასავლი სავარ მიყარხა შენ ჩემ ცხოვრებას მიგავხა არ დაიჯერე არა და მოთმინებაც გმარა მშვიდობები არა დროები მოდი შენც ნუ ღარ დამელოდები არ დაიჯერე არა და ისეთი სირთულე და აკორდული ცვლილება არ გვაქვს. დო მაჟორი, სოლ მაჟორი, ლა მინორი და ფა მაჟორი. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიროთ ზარისღილაკი, გააზიარეთ ვიდეო გაკვეთილები და ნახავთ ახალ ვიდეო გაკვეთილებს სულ მალე დაბრუნდებით. კარგად.